გამარჯობა, ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით. დღეს მინდა ესეთი მოკლე ვიდეო ჩავწერო და ვითხოვოთ ქვენგან დახმარება. იქიდან გამომდინარე, რომ აქ ახლო-მახლო არ მყავს დიდი სანაცნობო წრე და რჩევას ვეკითხები მხოლოდ ჩემ შვილს. დღეს მინდა გამონაკლისი დაუშვა და თქვენი რჩევა გავითვალისწინო. მაქვს რამდენიმე აბადოკი შეძენილი, უფრო სწორად შეკვეთილი, მე ზოგადად ძალიან დიდი აბადოკები არ მიხდება, იქთან გამომდინარე, რომ მაქვს ფართე სახე. და უნდა ამარჩევიოთ აგრეთვე სათვალის ჩარჩო, რადგან ჩემი სათვალის ჩარჩო გატყდა და მე სათვალის გარეშე, როგორც ლინზების გარეშე, არ ვარგივარ. მოკლედ, დღეს თქვენი იმედი მაქვს, კომენტარებში დამიწერეთ, რომელი აბადოკი უფრო მომიხდა. აბადოკის ქართული შესატყვისი ნამდვილად არ ვიცი, ესე ჩემი სწორედ. მოკლედ, რომელი აბადოკი მოგეწონებათ ჩემს თავზე და ჩემს სახეს რომელი სათვალე უფრო მოუხდება. სათვალეს ჩარჩოს ყიდულობ ყოველთვის ცალკე და შემდეგ მივდივარ ოპტიკაში და ვსვამ ჩემთვის შესაფერის მინებს. მოკლედ, დავიწყოთ ახლა პირველი აბადოკით. მინდა გითხრათ, რომ ეს აბადოკი არის ჩემი ფავორიტი. მაგრამ თქვენი აზრიც მაინტერესებს, რა თქმა უნდა, მოგეწონებათ თუ არა, მაგრამ ფიქრობ, რომ აი ამ აბადოკს მე ყველა ვარიანტში დავიტოვებ. არის ისეთი მასიური დიდი აბადოკი. Ну, რა თქმა უნდა, ეს აბადოკები ახლა არის ტრენჩი, მაგრამ როდესაც ტრენჩიც არ იყო, მე ყოველთვის მქონდა ესეთი აბადოკები და სიამოვნებით ვატარებ. ფიქრობ, კამერა ცოტა უკან უნდა ჩავწიო. ესე უკეთესად ჩანს. და მიყვარს ყოველთვის აი ყურებთან თმის გამოწევა, უფრო ლამაზად ჩანს. აი ესე გამოიყურება ახლა პირველი აბადოკი ჩემს თავზე. არის ისეთი ღია ვარდისფერი, ძველი ვარდისფერი და საკმაოდ ლამაზი წნილი. მე ვფიქრობ, რომ ეს აბადოკი ასეა თუ ისე მომიხდარა. მეორე მინდა აი ესეთი წითელი მოვსინჯო. ვფიქრობ, ძალიან უხდება ახლა ახალ წელს. არის სადღესასწაულო და ვფიქრობ, საახალწლო ლუქებს ძალიან დაამშვენებს. მაგრამ მე როგორ დაამშვენებს ამას ახლა ვნახავ. გადავიდევ ასეთ მას და ვნახოთ აბა ეს წითელი აბადოკი როგორ მომიხდება. თუ შევადარებ აი ამ ღია ვარდისფერ აბადოკს, მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მოუხდა ჩემ სახისკანს. ნუ არ ვიცი, რომ ვორჭობობ, იმიტომ ვკითხულობ თქვენ აზრს და აუცილებლად შემატყობიეთ, რომელი უფრო მოგეწონათ ჩემს თავზე. ვფიქრობ, ეს აბადოკი არის ჩემთვის უფრო მასიური, უფრო კვეთრი. ყოველდღიურად ნამდვილად ვერ გამოვიყენებ მე ახლა ამ წითელ აბადოკს, მაგრამ შავ სამოსთან, შავ კაბასთან
არ იქნებოდა ურიკო. Თან არის ესეთი მარგალიტებით გაწყობილი საკმაოდ მასიური, მაღალი. ეს ნომერი 2. მესამე ამბადო კი არის ძალიან უჩვეულო და რომ ვნახე ინტერნეტ საიტზე გავგიჟდი ისე მომეწონათ. ნახეთ რა მხელა მარგალიტები აქ თავზე. არის ხავერდოვანი, ძალიან მაღალი ფაფუკი და ჩემი საყვარელი დოგვის ფერი. ნაკლებად ეჭვმეპარება მე საბადო კი ხა სახეზე რომ მომიხდეს. ო, ძალიან ჭიდრო აბადოკია, იმ ორთან განსხვავებით ძალიან კარგად ზის, რაც მნიშვნელოვანია, ძალიან ღრმად ზის ყურებში. აი, ეს არის სადღესასწაულო საკარნავალო, რომელსაც ალბათ ყველა ნამდვილად ვერ გაიკეთებს, ყველა ნამდვილად ვერ ატარებს. და მე ვფიქრობ, რომ ეს საბადო კი მე აბსოლუტურად არ მიხდება, რადგან არ ზის ფიქრობ ჩემს სტილში. ეს საბადო კი მოხდება უფრო თხელი სახის გოგოებს და ვფიქრობ უფრო ქერა გოგოებს. არ ვიცი, თქვენ რას ფიქრობ, მე პირადად ეს საბადო კი ჩემს თავზე არ მომწონს, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ლამაზი. ნუ სადღესასწაულო, საკარნავალო და ასე შემდეგ. აი ამ საიტიდან ძალიან მიყვარს ზოგადად ეს საიტი და ახლა წინაც ახალწყოთ აქვს გრანდიოზული ფასდაკლება. მოკლედ ფიქრობ, რომ აი ამ სამი აბადოკიდან ჯერჯერობით არის ეს ვარდისფერი ჩემი ფავორიტი. წითელზე თქვენი აზრი მაინტერესებს და ეს არის ძალიან პომპოზური და ფიქრობ, რომ ჩემს სტილს და ჩემს გემოვნებას არ უხდება. ეს უფრო ახალგაზრდა პატარა გოგოებისთვის, ვისაც გამხთარი სახე აქვს, ქერა შავრენებსაც ძალიან მოუხდება. ანალოგიურია აი ეს შავ-თეთრი აბადოკიც. ნახეთ რა სილამაზეა, შეხედეთ. საოცარი ნამუშევარი, უმაღლესი ხარისხი. ეს არ არის AliExpress-ის აბადოკები, ეს არის ძალიან მყარი, მაღალ დონეზე შეკერილი და გაფორმებული ულამაზესი აბადოკები. აი რატომ არ მიხდება? Ну, არ ვიცი, ერთეც მაინც დავიტოვებდი. ხა ნახავ შავ-თეთრს, იქნებ ეს მომიხდეს. ძალიან კარგი ხარისხია, მყარი, ესეთი მაღალი დონის ნამუშევარი. აი ნახეთ, როგორი მაღალია. მაგრამ ძალიან ლამაზი, დამეთანხმებით, არის ულამაზესი აბადოკები, ვინც მიდის წეულებაზე. ალბათ ეს აწეულთ მასაც მოუხდება, გაშლთ მას, აი ამ ბობსაც უხდება, მაგრამ სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ ჩემი სახის მოყვანილობას ეს დიდი აბადოკები არ უხდება. მაგრამ არის ულამაზესი, ძალიან ლამაზი, გიჟდება ისე მომწონს. და ბოლო აბადოკია შავი კლასიკური, რომლის გამოყენება ყოველთვის შეიძლება. ძალიან სადა, მარგალიტის ყვავილებით გაწყობილი შავ ხავერძზე. მიახლოებით ესეთი ფორმის და ესეთი სტილის აბადოკი მე უკვე მაქვს. აი ესეთ შავი. ფიქრობ, რომ შავი ძალიან ორიგინალურია. შავი ფერი ალბათ ყველას გვიხდება. მე ძალიან მიყვარს შავი ფერის აქსესუარები. და ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ალბათ ეს კლასიკური შავი აბადოკიცა. მოკლედ, სულ ეს იყო აბადოკებიდან. ესე იგი, ჩემი ფავორიტი აი ამ ხუთი აბადოკიდან არის აი ეს ნაწნავი. ძალიან ლამაზი აბადოკი, ალბათ დამთანხმებით. შემდეგ მოდის წითელი, ეს შავი კლასიკური. მაგრამ დიზაინით მომეწონა ყველაზე მეტად ეს აბადოკები. დამთანხმებით, ალბათ არის ძალიან უცხო, ორიგინალური და ყველაზე მაღალი ხარისხის. მაგრამ სამწუხაროდ მე საბადოკები არ მომიხდა. ბაჩვენებ ანანოს, შეიძლება მოეწონოს და ბაჩუქებ კიდევაც ერთ-ერთს დაბადების დღეზე. ეხლა კი გადავიდეთ სათვალეებზე.
და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამ ხუთი საფალიდან ერთი რომელიმე მაინც მომიხდება. რადგან ძალიან იშვიათია რომ მე რომელიმე საფალე აი ესე მარტივად მომიხდეს, რადგან მაქვს ძალიან პრეტენზიული სახე და მიახლოებით 20 საფალიდან შეიძლება ერთი მოიხდინო. ეს არის არმანის საფალე. ღია კაპუჩინოს ფერის, ზუსტად ისეთ ფერებშია, აი მე რომ მიყვარს და ჩემს თმას რო უხდება, მაგრამ ახლა ვფიქრობ განათების ფონზე ძალიან აირეკლება შუქი, რომ უმჯობესია აბადოკი მოვიძრო. აი ესე გამოიყურება პირველი სათვალი, რომელიც ზის ძალიან დაბლა. სათვალი უნდა იყოს ოდნავ აისნაირად მაღლა. ოდნავ მაღალი რო იყოს, ფიქრობ უფრო მომიხდებოდა, მაგრამ ნახეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ლამაზი სათვალია, აბსოლუტურად არ ზის ჩემს ცხვირზე და ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ლამაზი ჩარჩო ლამაზ ფერებში მე არ მომიხდა. მე ფაქტიურად ჭირდება უფრო ფართე სათვალი, რადგან მაქვს ისეთი დიდი თვალები. ეს თვალები ამ სათვალეში აბსოლუტურად არ ეტევა. აი ზემოთ ჩანს ჩემი თვალი, არა და როგორი ლამაზი მოდელია. ძალიან ცუდი, რადგან ეს არმანის სათვალეები არის ძალიან ფასდაკლებით ASOS-ზე. 200 ევროდან არის 70 ევრომდე დაყანილი. ძალიან სამწუხაროა, რომ პირველი სათვალე არ მომიხდა. ნახოთ რა სიტყვის მეორე. მეორე სათვალი გამოიყურება ესეთნაირად. აქვს ძალიან ორიგინალური ჩარჩო და არის უფრო მაღალი და უფრო ფართე. ნახოთ აბა ეს როგორ მომიხდება. აი ამ სათვალის არ აუშავს. კვერა სიტყვით კარგად ის ცხვირზე და ფიქრობ რომ ჩემს თმასაც 100 თუ ისე მოუხდა და ჩემი სახის მოყვანილობას. აი ეს ყველაზე მეტად მაღიზიანებს, აი ქროლიციან, აი ამ ბირკების დაკვრა და ზოგს აქვს საერთოდ აი აქ წინ ცხვირზე. ეს გადავწიოთ ესე და ნახეთ აბა რა სიტყვით. აი სათვალე ძალიანაც მომწონს. პირველს ყველა ვარიანტში ჯობია. და ნახოთ მესამე. სათვალე მაქვს როგორც გითხარით, ისევე როგორც აბადოკები, 5 ცალი. და ამ 5-დან იმედია ერთ-ერთს ამარჩევიო. მესამე სათვალი არის აი ესეთ ოქროსფერ ჩარჩოში და ძალიან ჩატე. სათვალის არჩევის დროს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათვალე იყოს ჩატე, რომ არ დამეღალოს ცხვირი. მოკლედ ნახოთ ახლა ეს ოქროსფერი სათვალი როგორ მომიხდება. არის ძალიან კარგი ხარისხის, სტაბილური ჩატე, რაც მთავარია და ფართე. არ ვიცი ახლა, ეს სათვალიც არ არის ცუდი, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო დიდი და მასიურია, წინა შავი ვფიქრობ, უფრო მომიხდა. მაგრამ აი ამ სათვალესაც აქვს ძალიან ისეთი ლამაზი და ორიგინალური იერი. ცუც ვერ ვიტყვი ნამდვილად. 10 პუნქტიდან შეიძლება 8 პუნქტი მიიღო, მაგრამ ის შავი უფრო მომეწონა, როგორც გითხარით. მოკლედ ამ მეორესაც გადავდე და ბოლოს ალბათ ამ შავს და ოქროსფერს ერთმანეთ შევადარებ და ნახოთ აბა რომელი უფრო მომიხდება. მეოთხე სათვალეც არის ფიქრობ არმანის, ესეც ოქროსფერია. შედარებით უფრო პატარა ვიდრე წინა ოქროსფერი სათვალე, ვაიმე ამახო დამტანჯა. როგორღაც უნდა ჩავაკვეხო აქ, რომ დავინახო როგორ მიხდება სათვალე. აი ესეთნაირად გამოიყურება ეს სათვალეც, ნომერ მე-4 სათვალე. ფიქრობ, რომ ესეც ძალიან ორიგინალურია, თქვენ რა სიტყვით. ეს არის ნომერ მე-4 სათვალე, ესეც არ გამოიყურება ურიგოთ. ესეც არის მომენტალურად ჩემი ფავორიტი. გამნახოთ
ბოლო მეხუთე სათალე და გავაკეთოთ გასკონა. ეს სათვალი არის ფილიპ ლიმის, ძალიან ორიგინალური დახვეწილი სათვალია, ერთ ფერში, აი ესეთ დოგვის ფერში. მაგრამ ფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ ძვირიანი სათვალია და ბრენდული, ძალიან უბრალოდ გამოიყურება და ესეც არის ძალიან დაბალი. ის ძალიან დაბლა ჩემს ცხვირზე და მე პირადად ეს სათვალი მანდამაინც არ მომწონს. უნდა იყოს ჩემი აზრით უფრო მაღლა, რომ ჩაეკიოს ჩემი თვალები. არა, ეს სათვალი ნამდვილად არ მომწონს, ქერასიტყვით. ეს არის სათვალი ნომერი 5. მოგწონთ თუ არა? მოკლედ ახლა გადავხედავ იმ სათვალეებს, რომელიც ჩემი ფავორიტია. ესე იგი, ნომერ პირველი ფავორიტი იყო ეს შავი სათვალე, რომელიც ვფიქრობ, რომ ყველაზე ძალიან მომიხთა. ძალიან მომწონს და ველოდები თქვენს კომენტარებს. ნომერ პირველი სათვალე, რომლის დატოვებაც მინდა და ვეყრდნობი თქვენს აზრს და რჩევას. ნომერ მეორე სათვალე, აი ეს ოქროსფერი ჩარჩო. ფიქრობ, ესე ძალიან ორიგინალურია, მოკლედ არ ვიცი, ისიც ძალიან მომეწონა და ესეც, მაგრამ ორი სათვალი ნამდვილად არ მჭირდება, იქნებ გამომდინარე, რომ არის ძალიან ძვირი და ცალკე მინის ჩასმაც ღირს გერმანიაში ძალიან ძვირი. მიახლოებით მხოლოდ მინა მიჭდება მე 200 ევრო, 180-200 ევრო პლუს სათვალე. სათვალეზე კიდევ კარგი ახლა არის ფასები დაწეული და 200 ევროდან არის 75 ევრომდე მიახლოებით ფასდაკლებული. მოკლედ სადღაც 270 ევრო ჭდება გერმანიაში ნორმალური სათვალე თავისი მინებით. ძალიან მომწონს ეს სათვალეც და მესამე, ესეც ბოლო ვარიანტი, უფრო პატარა ოქროსფერი. მოკლედ გავაკეთოთ არჩევანი ამ სამ სათვალეს შორის. პირველია ეს შავი მრგვალი სათვალე, ფართე სათვალე, ოქროსფერი სათვალე, ოთკუთხედი ჩარჩოცი და მესამე არის ოვალური სათვალე, რომელიც ახლა მიკეთია და ველოდები თქვენს გამოხმაურებას აუცილებლად, რომ ავარჩიო სათვალე, თორე უსათვალოდ მე ფაქტიურად მანქანას ვერ ვატარებ. ახლა გავიკეთებ ჩემს ფავორიტ აბადოქს და შეუდგები საჩუქრების შეფუთვას. საჩუქრები მე უკვე ფაქტიურად ჩემი ახლობლებისთვის ყველასთვის შეძენილი მაქვს. გუშინ მე და ანანო უკვე ფუთავდით, მაგრამ დამჭა კიდე რამდენიმე საჩუქარი, რომელიც უნდა წავიღოთ ხვალ მოხუცთა თავში საფარში. გუშინ წინ გადავეცი ერთ მოხუც ბაბუას, ნანატრი მიკროტალღური ხუმელი და არ ვიცი, იმ შთაბეჭდილებას, იმ სიხარულს და იმ ბედნიერებას მე სიტყვებით ნამდვილად ვერ გადმოვცემ, რაც ბაბუმ გადმოსცა და დამანახა. ეს იყო მისთვის ყველაზე ბედნიერი ახალი წელი. მოკლედ დღეს დარჩენილ საჩუქრებსაც შევფუთავ და წავიღებ მოხუცთა თავში საფარში და გავახარებ მოხუცებს. ყოველ წელს ჩვენ ეს ტრადიციად გვაქვს, რომ პატარ-პატარა წვრილმანები, რაც მათ გაუხარდებათ და სიამოვნებას მიანიჭებთ, გადავცეთ წინა საშობაოდ. წინასწარ ვიყავი მე უკვე მისული, ვკითხე მათ თუ რა უნდოდათ და შესაბამისად შევიძინე მე ეს ნივთები და დარჩენილ საჩუქრებს ხვალვე მიუტან და გადავცემ. გისურვებთ ყველას ბედნიერ დამდეგშობა ახალ წელს, გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ ნიკოლოზობას. ეხლა მე გავაგრძელებ ამანათების შეფუთვას, გემშვიდობებით ყველას და კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ დღესასწაულებს კოცნით. ჩაო!